ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი, შავი, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი, შავი, შავი, შავი. აქ არის ჩემი ყოველთვის დილა, დაიწყება როგორც წინა. დილიდან ჩალიჩი, ჩალიჩი რუტინა. რამე თუ შეწყვიტენ უტყვე პოლიციას. ღამის უბანში ხომ იცი რომ არასოდეს ძინავს. ნუ ატეხე განგაში ისედაც წეღან გაიცვალა უბანმა გაცილა უბანმა ეკიპაჟი. ისევ პოლში არის გახვეული გივის გარაჟი, ჩემი ძმაკაცებით უბანით მარიაჟი. ზაკა ისევ შარშიანთა თავის თემაში. სპარტაკა ისევ გოგოების დევნაში. ლადომ ისევ შეიარა ფონი ჭალაში. ჩალიჩი უფრო მოვიხო და სხვა ქვეყანაში. ბატო ისევ შტატებში, ამერიკაში, მე კი ისევ დავთრევი და მთვრალი მივალში. ვცდილობ რომ შევეშვა მთვე და ვაგდო თამაში, მოკლედ ასეთი არის უბანში. ვერ რომ ამბობ სწრაფად უნდა. ასეთი არის ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ცოტა მშვიდი, ცოტა შარიანი. ასეთია ეს ჩემი უბანი. სამი ფერი უყვარს სამი. შავი, შავი და შავი. ჩვენ შორის მალე YouTube არხზე.